მოგესალმებით, მე ნინო კვინტრაძე ვარ, BMG-ის გუნდი კვირის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს გაგაცნობთ. საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2017 წელს 1.8 მილიარდი დოლარით განისაზღვრა, რაც 16%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით საქართველოს უმსხვილესი ინვესტორი ქვეყანა აზერბაიჯანია და მასზე მთლიანი მოცულობის 25% მოდის. მეორეზე თურქეთია 15%-ით, ხოლო მესამეზე კი გაერთიანებული სამეფო 13.4%-ით. ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის დარგში განხორციელდა და მან 527 მილიონი დოლარი შეადგინა. მთავრობა აღნიშნულ მაჩვენებელს რეკორდულს უწოდებს. სწორედ მოგების გადასახადის გაუქმებამ და არა მხოლოდ რეინვესტირებული, არამედ გაუნაწილებელი მოგების განთავისუფლებამ მოგების გადასახადისაგან მოგვიტანა ეს ძალიან სახარბიელო შედეგი რეინვესტირების მაჩვენებლის ზრდაში და რა თქმა უნდა ეს ტენდენცია აუცილებლად აისახება 2018 წლის ეკონომიკურ მაჩვენებლებზეც. საერთოდ მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ არ ვართ თვითკმაყოფილებაში. ჩვენს ქვეყანაში არის უამრავი გაჭირვებული ადამიანი, ყავს ბევრი სოციალურად დაუცველი, მაგრამ გზა, რომელზეც ჩვენ ვადგავართ, ეს არის ეკონომიკური განვითარების ის მოდელი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ითვალისწინებს ისეთ ეკონომიკურ ზრდას, რომელიც თანდათანობით აუცილებლად აისახება ჩვენი თანამოქალაქეების სოციალურ ყოფაზე. მთავრობის წევრების განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომ 2017 წელს საქართველოში დამოუკიდებლობის ისტორიაში ყველაზე მეტი უცხოური ინვესტიცია განხორციელდა, კითხვები მოჰყვა სხვადასხვა წრეებიდან. საქმე იმაშია, რომ გასულ წელს სავალუტო ფონდის რეკომენდაციით სტატისტიკის სამსახურმა გარკვეული მონაცემების კორექტირება მოახდინა. ჩასწორებამდე არსებული მონაცემებით კი 2017 წელზე მეტი FDI საქართველოში 2007 წელს შემოვიდა და ის 2 მილიარდს აჭარბებდა. FDI-ის დაკორექტირების მიზეზები BMG-სთან სტატისტიკის სამსახურის წარმომადგენელმა განმარტა. 2016 წლის ნოემბერში ჩამოსული იყო სავალუტო ფონდის წარმომადგენელი ექსპერტი, რომლის ძირითადი მიზანი იყო საგარეო სექტორის სტატისტიკაში არსებული მდგომარეობის შესწავლა და მონაცემების გავრცელებისთვის და თვითონ წარმოებისთვის ხელშეწყობა და რეკომენდაციების დატოვება როგორც საქსტატისთვის, ისე ეროვნული ბანკისთვის. მაშინ დატოვებული იყო რამდენიმე რეკომენდაცია და პირველი რეკომენდაცია, რომელიც უნდა შეგვესრულებინა ჩვენ 2017 წლის ბოლოსთვის, ის იყო, რომ ჩვენი და ეროვნული ბანკის მონაცემები FDI-ის ნაწილში უნდა ყოფილიყო ურთიერთშესადარისი. სოფლის მეურნეობის დარგში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ბოლო 4 წლის მინიმუმზეა. კერძოდ 2017 წელს სოფლის მეურნეობაში 3.6 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელდა. 2013 წელს კი სოფლის მეურნეობაში 13 მილიონი დოლარის FDI განხორციელდა. 2017 წელს უცხოური ინვესტორებისთვის ყველაზე ნაკლებად მიმზიდველი აღმოჩნდა ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური დახმარების მიმართულება, სადაც გასულ წელს მხოლოდ 3.3 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდო, რაც თითქმის 9-ჯერ ნაკლებია 2016 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. გასულ წელს რეინვესტირების 129%-იანი ზრდა დაფიქსირდა და რეინვესტირების მოცულობამ 712 მილიონი დოლარი შეადგინა. რეინვესტირების წილმა მთლიან პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში 38% შეადგინა და წინა წელთან შედარებით 18%-ით გაიზარდა. შედარებისთვის 2016 წელს რეინვესტირების წილი მთლიან FDI-ში 19.4% იყო. მთავრობა რეინვესტირების ზრდას მოგების გადასახადის რეფორმას უკავშირებს. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას ცეცხლს გამოუყოფს, რომელიც საქართველოში პირველი მიწისქვეშა გაზსაცავის მშენებლობას მოხმარდება. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციისთვის ცეცხლის გაცემაზე მთავრობამ თანხმობა უკვე განაცხადა. EIB მიწისქვეშა გაზსაცავს 100 მილიონი დოლარით დააფინანსებს. პროექტის ღირებულება წინასწარის შეფასებით 250 მილიონი დოლარი არის და მასში 300 მილიონი კუბურ მეტრამდე გაზის შენახვა იქნება შესაძლებელი. აქსიზის ზრდამ ეკონომიკა 0.1%-ით შეამცირა. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა საჯარო ლექციაზე განაცხადა. საუბარია გასული წლიდან თამბაქოზე, ალკოჰოლსა და საწვავზე გაზრდილ გადასახადზე. გადასახადების გაზრდა მოგების გადასახადის რეფორმამ განაპირობა, რამაც პრემიერის განცხადებით გასულ წელს ეკონომიკურ ზრდაში 0.6% შეიტანა.
ამ დროისთვის სულ ეს იყო კვირის მთავარი ბიზნესის და ეკონომიკური სიახლეების გაცნობა. ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე გიძლიათ საქმის კურსი კი ეთერს უკვე ხვალ დაუბრუნდება.